ერთლარად გაყიდული სასწრაფო დახმარება და სადაზღვევო კომპანიის მიერ უგულებელყოფილი ხელშეკრულება. 2012 წელს საგერის სასწრაფო დახმარების სამსახური პრეზიდენტის ბრძანებულებით კომპანია IC ჯგუფმა ერთლარად შეიძინა. კერძო პირზე გადაცემის შემდეგ კი ისედაც რთულ პირობებში მყოფი ექიმების მდგომარეობა კიდევ უფრო გაუარეს და ექიმების განცხადებით კომპანიამ ხელშეკრულებით აღებული არც ერთი პირობა არ შეასრულა. 79 წლის ნარგიზა ომანაძე 3 წელია ლოგინად არის ჩავარდნილი. სამედიცინო დახმარებას ხშირად საჭიროებს, თუმცა სასწრაფო დახმარების გამოძახებისას ექიმები დროულად ვერ მიდიან. მიზეზად კი მანქანების გაუმართავობას ასახელებენ. ოჯახის წევრი ვარ და კი რაც მევალება წამასაც ვაძლევ ყველაფერს ვაკეთებ, მაგრამ მინდა ექიმი რომ მოვიდეს სასწრაფო როცა შეწუხდა ავამტყოფი და აგვიანდება, რომ აგვიანდება, ვკითხულობ რომ რატო დაეგვიანეთ. მანქანა გაუმართავი არის, როდის ის მოვა, როდის ის გამოვა და ამასობაში კი ძიმე ავამტყოფი არის ცუდად. ექიმები ამბობენ რომ აი გადმოვედით და ხელით ვაწობით მანქანას რომ მივიდეს ავამტყოფამდე. საგერის სასწრაფო დახმარების ექიმები ამბობენ, რომ პრობლემები პრეზიდენტის 2012 წლის ბრძანებულების შემდეგ დაიწყო. უფროსი ექიმის დატონ ემსაძის თქმით, სამსახურში მდგომარეობა სადაზღვევო კომპანია IC ჯგუფის შესვლის შემდეგ გართულდა. სადაზღვევო კომპანიამ საგერის სასწრაფო დახმარების სამსახური სწორედ პრეზიდენტის ბრძანებულების საფუძველზე სიმბოლურ ფასად ერთლარად შეიძინა. ჩვენ გვაქვს დეფიბრილატორი, გვაქვს თქვათ კარდიოგრამა, გვაქვს რა ესეთი რაღაცა, ყველაფერი ეს თავისი ასე რომ ვთქვათ აღჭურვილებით ერთლარად გადავეცით IC-ის კომპანიას. ელემენტარული პირობა მედპერსონალს არ გააჩნია, არც იმის რომ თუ გინდათ აი დაძინების მხრივ იქნება ეს კვების თუ რაც უნდა იყოს სისუფთავეზე ხო საერთოდ ახლა ჩვენ რაც შეგვიძლია ვამყარებთ სისუფთავეს, მაგრამ მთელი საავადმყოფო ასე რომ ვთქვათ მღრნელებით არის სავსე. გაუმართავი მანქანების გამო გვიხდება დაგვიანება, ძალიან ცუდი რელიეფი გვაქვს, ხშირად ბრუნდება მანქანები, დროულად ვერ მივდივართ გამოძახებაზე და ძალიან ბევრი წინააღმდეგობას ვაწყებით მანქანების გაუმართავების გამო. ექიმების თქმით, მოუწესრიგებელია ინფრასტრუქტურა და ხელფასად დაგვიანებით იღებენ. ამორტიზებული და მოძველებული მანქანების გამო კი ხშირად გამოძახებებზე ვერ გადიან. უყურადღებობაზე საუბრობენ მძღოლებიც. მაღალ თეატრებში იყო სანერჩი არის ერთი, როცა მოდიოდა მოხოვში მოწყდა რული. აქედან ის არის ძველი ნაწილი წევიგეთ და მივაგეთო ის გამოგვეყანა რომ ბუქსირობით არ შეიძლებოდა იმის გამოყვანა და შემდეგ ის ძველი ნაწილი რომელიც მივაგეთ ისევ ის ძველი ნაწილი აგია მანქანას და იმით მოძრაობ და იგი საეჭვია და საშიში არის. სასწრაფო დახმარებასთან დაკავშირებული პრობლემა ცნობილია ადგილობრივი თვითმმართველობისთვის. თუმცა იმის გამო, რომ სამსახური სახელმწიფოს ბალანსი აღარ არის, პრობლემების მოგვარება IC ჯგუფს ევალება. თავად სადაზღვევო კომპანიის დირექტორი ექიმებს და მოსახლეობას ვითარების გამოსწორებას უახლოეს ერთ თვეში ჰპირდება. ჩვენ უბრალოდ აი ამ პრობლემურ საკითხებს ვაწვდით, სადაც შეგვიძლია რომ მივაწვდინოთ. ხმა ჩვენ უშუალოდ ჩვენი ფუნქცია და მოვალეობა არ არის უშუალოდ ამ პრობლემის გადაწყვეტა. სამივე ავტომანქანის განახლება ეტაპობრივად იგეგმება, აგრეთვე და ჩანაცვლება მოხდება. ეს შენობა ნაგებობაც იქნება გათვალისწინებული როგორც მძღოლთა მოსასვენებელი ოთახი, ასევე ექთნების და ექიმების. საგერის სასწრაფო დახმარების ექიმები კი ცენტრის სახელმწიფო ბალანსზე დაბრუნებას ითხოვენ და აცხადებენ, რომ პრობლემების მოგვარება მხოლოდ ამ შემთხვევაში გახდება შესაძლებელი.